კვლავ კითხვა ისმის მტკიცებულებებთან დაკავშირებით, განმეორდები, სისხლის სამართლის საქმეზე არსებობს რიგი მტკიცებულებები, მათ შორის მოწმეთა გამოკითხვის საქმეები, ექსპერტიზის დასკვნები, დათვალიერების საქმეები და სხვა ფაქტებისა და ინფორმაციების ერთობლივება, რომლებიც ადასტურებენ პირთა მიერ დანაშაულებრივი ქმედების ჩადენას. პროკურატურის მიერ წარმოდგენილი შრომმდგომლობა აგვეთი კონსტიტუციის სახით პატიმრობის გამოყენების თაობაზე იყო სრულად დაუსაბუთებელი. მითითებული ფაქტობრივი გარემოებები და ფორმალური საფუძვლები მათ შორის იყო სრულად ჰიპოთეზაზე დაფუძნებული და არანაირი ობიექტური ფაქტი არ იყო წარმოდგენილი იმასთან დაკავშირებით, თუ რადომ უნდა იყოს კონკრეტული პირის მიერ აგვეთი კონსტიტუციის სახით პატიმრობა გამოყენება. რასაც ზურაბ ჭავჭანიძეს ედავება ბრალდების მხარე პრაქტიკულად მტკიცებულებების ფორმატით არ არსებობს, რადგან მოგეხსენებათ ტელევიზიითაც გავრცელდა ის ვიდეო კადრები, არსად არ არის ირიბათაც მინიშნებული, რომ თავად ზურაბ ჭავჭანიძე ახორციელებდეს რაიმე ძალადობრივ ქმედებას. თქვენ ღონისძიების გარეშე დატოვება იყო ჩემი პოზიცია, ვინაიდან სახეზე არ ქონდა დანაშაულის ნიშნები, ხოლო შემდგომ უკვე შევთავაზეთ გირაო და თავად განესაზღვრა სასამართლოს მისი ოდენობა, თუმცა სასამართლომ გაიზიარა ბრალდების მხარის პოზიცია.